მოგესალმებით, დღეს პარასკევია, საღამოს 9:30 და ტელეკომპანია თანამგზავრის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს თოქ-შოუ დიალოგი ნატო მეგუთნიშვილთან ერთად. გაუარეს და თუ არა კრიმინოგენური ვითარება საქართველოში და ქვეყნის რეგიონებში. რა ხდება გურჯაანში? დანაშაულის რა ფაქტებზე მიუთითებს ერთიანი დემოკრატიული მოძრაობის იგივე ბურჯანაძის პარტიის კახეთის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი ვალერი შოშიაშვილი, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით, ბატონო ვალერი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და დიალოგის მსვლელობის დროს შეგიძლიათ დაგუკავშირდეთ სტუდიაში ტელეფონით ნომერზე 23 88 95. ჩვენ დღეს გადაცემაში მონაწილეობის მისაღებად აგრეთვე დავაპატიჟეთ, რაღა თქმა უნდა, მეორე მხარე, მოპასუხე მხარე, კოალიცია ქართული ოცნების, კახეთის რეგიონული და გურჯაანის რაიონული ორგანიზაციების თავმჯდომარეები, თუმცა მათ გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე ავადმყოფობის მიზეზით უარი განაცხადეს და აგრეთვე შინაგან საქმეთა სამინისტროს დაუკავშირდით, საიდანაც აგრეთვე უარი მივიღეთ, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურმა დააფიქსირა ოფიციალური პოზიცია ამ თემებთან დაკავშირებით, რაზეც დღეს უნდა ვისაუბროთ და ამ პოზიციას გადაცემის მსჯელობის დროს აუცილებლად შეგატყობინებთ, აუცილებლად გავახმაურებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც ხედავთ, ბატონი ვალერის ოპონენტების სკამები თავისუფალია, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს დებატები დიალოგში არ გამართება. ბატონ ვალერი, თავდაპირველად, სანამ კონკრეტულ ფაქტებზე ვისაუბრებთ დანაშაულის, რის გამოც თქვენ საკმაოდ ხმაურიანი ბრიფინგით გამართეს, მინდა ზოგადი შეფასება გააკეთოთ, როგორ შეაფასებთ ქვეყანაში ზოგადად და რა თქმა უნდა კახეთის რეგიონში არსებულ კრიმინოგენურ ვითარებას, განსაკუთრებით კი გურჯაანში, იმიტომ რომ სწორედ გურჯაანი აღმოჩნდა თქვენი სამიზნე ამ შემთხვევაში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მომეცა საშუალება კახეთის რეგიონის მოსახლეობას და თელავის მოსახლეობას გადავცეთ ის ჩვენი მუშაობის შედეგები, რასაც ჩვენი პარტია ახორციელებს და რაც შეეხება ახლა კრიმინოგენურ ვითარებას რეგიონში. ახლა როგორც უყურებთ ჩვენ, ეს არის ფაქტი, რომელიც დღესაც უფრო გამყარდა, ეს ფაქტი, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლები და შინაგან საქმეთა სამინისტროს სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლები უარს ამბობენ ხალხისთვის გასცენ პასუხი და თავის მართლების რეჟიმშიც მაინც გადავიდნენ და ბოდიში მოუხადონ. მაგრამ ჩვენ როდესაც საუბრობთ ჩვენი პარტია კრიმინალის გაზრდასთან დაკავშირებით, ჩვენ ამას საუბრობთ არგუმენტირებულად, ჩვენ ამას საუბრობთ ფაქტებით, რაც ბოლო თვეებში, ბოლო წლებში გახშირებული არის კახეთის რეგიონში. დამეთანხმება ალბათ მოსახლეობის თითქმის ყველა მაყურებელი იმასთან დაკავშირებით, რომ საინფორმაციო ბლოკი როდესაც იწყება საღამოს საათებში, კვირაში ერთხელ მაინც ეს იწყება და იხსნება კახეთში მომხდარი დანაშაულის შემზარავი დანაშაულების. ამაზე შეხოთაშორის ხელისუფლება საკმაოდ უარყოფითად რეაგირებს ხოლმე და ასეთი განცხადებები კეთდება, რომ მიზან მიმართულად ხდება საინფორმაციო საშუალებებში სწორედ ამ თემებით გახსნა საშუალებებს. თქვათ ასე, რეალურად ხდება დანაშაული. ახლა დავიწყოთ იქიდან, რომ გურჯაანის რაიონში ბოლო თვეების განმავლობაში 2015 წელს მოხდა უამრავი დანაშაული. ეს უამრავი დანაშაული გამომდინარეობს იქიდან, რომ ამას თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე შეგვიძლია, რომ ეს მოვისმინოთ და ეს ნახოთ. მაგრამ ის, რომ დანაშაული ხდება, ამას ვერ შინაგან საქმეთა სამინისტრო დაფარავს და დამალავს და მოსახლეობისთვისაც ადვილად გასაგები არის. ახლა რა ტიპის დანაშაულები ხდება და როგორი დანაშაულები ხდება? რატომ გახდა უცხლებელი ბრიფინგის თემა? რატომ გახდა? კი, მოგახსენებთ. პირველი, ახლა მინდა ვისაუბრო იმ მიზეზებთან დაკავშირებით, რა მიზეზებიც განაპირობებს კრიმინალის ზრდას და ზოგადად დანაშაულის ჩადენას. პირველი, ეს რაც არის, ეს არის ეკონომიური მდგომარეობა. რა მდგომარეობაშიც არის დღეს კახეთის მოსახლეობა და სრულიად საქართველოს მოსახლეობა, ეს არის უკიდურესი გაჭირვება, როდესაც ადამიანს აქვს იმის შიში, რომ ის მეორე დღეს სახლიდან არ გამოასახლოს ბანკმა და მას კრედიტი აქვს დასაფარი და იმ კრედიტს რაღაც პერიოდი ფარავდა და დღეს უკვე 30%-ით საკრედიტო თანხა, რაც ჰქონდა დავალიანება, იმის შესატანი გაეზარდა. ეს არის, როდესაც ახალგაზრდა ადამიანი, კაცი ბრუნდება საკუთარ სახლში, ამას ცდუნებას ვეღარ უძლებს და გამოდის უკვე საშოვარზე. საშოვარი რა არის? არ არის სამუშაო ადგილი, არ არის ელემენტარული ის, რომ ადამიანმა შეძლოს თავისი ოჯახის რჩენა და გადადის ქურდობაზე, ყაჩაღობაზე და მკვლელობაზე. ეს არის ძირითადი მიზეზი იმისა, რა მიზეზითაც არის გახშირებული დანაშაულები. მეორე მიზეზი და მთავარი მიზეზი რაც არის, ეს არის სამართალდამცავ ორგანოებში ნათესაობით, მეგობრობით და არაპროფესიონალი კადრების შერჩევა და ისეთი ადამიანების დანიშვნა სამართალდამცავ ორგანოებში, რომლებიც
არ არიან ის ადამიანები, რომლებიც თავის თავზე პასუხისმგებლობას აიღებენ იმაზე, რომ ჩადენილი დანაშაული ან გაიხსნას, ან დამნაშავე იყოს დასჯილი, ან რაღაც ისეთი პრევენციული ღონისძიებები იყოს ჩატარებული, რომ დანაშაული თავიდან იქნეს აცილებული. 2014 წელს თქვენ მოგეხსენებათ გახმაურებული ფაქტი, როდესაც ახმეტის რაიონში ალხანაშვილი, რომელიც არის ქვემო ხალაწნის ტერიტორიული ორგანოს წარმომადგენელი გამგებლის, ის ბეისბოლის ჯოხით შეუვარდა ერთ-ერთ ახმეტის ეთნიკური ქისტებით დასახლებულ სოფელზეა საუბარი, შეუვარდა, თავი გაუხეთქა ახმეტის მაცხოვრებელს სრულიად უმიზეზოდ, და როდესაც მოხდა ამ ადამიანის დაკავება ალხანაშვილის გულისხმობ, ზვიადაურის ძმა მივიდა სამართალდამცავ ორგანოში და ის ადამიანი გამოაშვებინა წინასწარი დაკავების იზოლატორიდან. ეს უკვე აძლევს იმ ადამიანს იმის, ანუ თქვენაც ხადებთ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები ამ შემთხვევაში ბოროტად იყენებენ, ბოროტად, რა თქმა უნდა, ფაქტი განცხადება ნაციონალმა მოძრაობამაც გააკეთა კახა კალაძესთან მიმართებაში და ამ საკითხთან დაკავშირებით პოზიცია გაქვს. ეს ფაქტია, მე მოგახსენებთ ქალბატონო, რატო კანონიერ ქურდებთან დაკავშირებით იყო, რომ მათი გაპარება ხდება ასე თქვა. უარი, არა, უარეს გეტყვით ახლა მე, როდესაც იგივე ალხანაშვილი, რომელმაც აღნიშნული დანაშაული ჩაიდინა, არა თუ დაისაჯა, არამედ ის აგრძელებდა ტერიტორიულ ორგანოს გამგებლის წარმომადგენლად მუშაობას და იმდენად ცუდი ფაქტი მოხდა ბოლო დროს, როდესაც ტესტირება უნდა გაელო ამ ადამიანს, მან ტესტირება ვერ ჩააბარა, ჩაიჭრა ტესტირებაზე. იმ ადამიანმა, რომელმაც ჩააბარა აღნიშნულ ვაკანსიაზე ტესტირება და გასაუბრებაც გაიარა, ის ადამიანი არ დანიშნეს და მეორედ დაუნიშნეს ამ ადამიანს ტესტირება, რომ ის ადამიანი დანიშნულიყო. რა დამსახურებთ რის პრივილეგიით, რომ ის ბეისბოლის ჯოხით კარგად უხეთქავს ადამიანებს თავს? თქვენ თუ იცოდით ამ ფაქტის შესახებ, რატომ არ მიმართეთ სასამართლოს? თქვენ რატომ არ გაასაჩივრეთ? იცით რა არის, ეს გასაჩივრებულიც იყო, ჩვენ ამაზე მაშინვე გავაკეთეთ მყისიერი რეაგირება მედიის საშუალებით, მაგრამ დღესდღეობით მე მინდა გითხრათ, რომ ამას არანაირი აზრი არ აქვს, არანაირი დავას არ აქვს აზრი, იმიტომ რომ ეს არ იქნება ისე დასრულებული, როგორც უნდა დასრულდეს. 2014 წელს მომხდარი არჩილ მაისურაძის მკვლელობა თელავის რაიონში. ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ბურჯანით დავიწყებით და როგორც სხვა მუნიციპალიტეტებში ანალოგიური მდგომარეობა. კი, არა, მე ყველა რაიონზე ვიპასე მოგახსენებთ ფაქტებს, მაგრამ ბურჯანთან დაკავშირებით უკვე კონკრეტულად გადავალ ფაქტებთან დაკავშირებით. მომხდარი არჩილ მაისურაძის მკვლელობა. მკვლელობა მოხდა არა მიმალულ ადგილას და სადმე ისეთ ადგილას, სადაც ადამიანის ხილვადობა ან კამერები არ იქნებოდა, ქალაქის ცენტრში, მოედანზე. დღესაც გახსნილი არ არის ეს მკვლელობა. დღესაც არ არის ამ მკვლელობაზე ადამიანი. რატომ არ არის გახსნილი? ნება არ არსებობს. ნება არ არსებობს და პროფესიონალი კადრები არ არსებობს. აქცენტები უყურეთ, მაშინ იყო საუბარი მგადაცემაში, რომ ჩართული იყვნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. თქვენს გაქვთ ეს ინფორმაცია ადასტურებს? მე უფრო ეჭვმაქ იმასთან დაკავშირებით, რომ პროფესიონალიზმის დეფიციტი არის თვითონ რაიონში და სწორედ აქედან გადავალ გურჯაანის რაიონზე. ამ დროს თელავში სამართლოს უფროსის მოადგილედ მუშაობდა ის პიროვნება, რომელიც ახლა არის გურჯაანის პოლიციის უფროსი. ეხლა მოდით რეალურად ვიმსჯელოთ, რა დამსახურებით გადავიდა მკვლელობები გახსნა თელავში, ყაჩაღობაში ამცირა, ქურდობაში ამცირა, რამე პრევენციული ღონისძიებები გაატარა თელავში და ამის მიზეზით დააწინაურეს და გადაიყვანეს გურჯაანის პოლიციის უფროსად, რომ ახლა გურჯაანში დაერეგულირებინეს მდგომარეობა თუ რა. რა მიზეზით გადაიყვანეს თუ არის? ნაცნობობით, კერძოდ პრემიერ-მინისტრის სიმამრის ნათესაური კავშირით ნაცნობობით და ასე შემდეგ. ეს მე ბრიფინგზეც განვაცხადე ამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პროფესიონალიზმზე ნამდვილად დამეთანხმებით, რომ აქ არ არის საუბარი და ეს გამოჩნდა კიდეც გურჯაანში ჩადენილი დანაშაულებით. ჩვენ წეღან აღნიშნეთ, რომ საინფორმაციო ბლოკი იწყება კახეთში მომხდარი დანაშაულებით, მაგრამ ეს, რაც გურჯაანზე ხდება და გურჯაანში ხდება, ეს უკვე არის სასაცილო სატირალი რო არ იყოს, რომ გაუპატიურება ერთ დღისით 4 იმის ავტოგასამართის სადგურის დაყაჩაღება, მაღაზიების დაყაჩაღება, მკვლელობები და ეს ყველაფერი იცით როგორ ხდება და პლუს პატიმრის გაქცევა, რომელ პატიმარსაც მთელი საქართველო ეძებდა. მე ორჯერ გაქცევა. ხო, ორჯერ გაქცევა, ერთხელ განა ეხლა ეს საფუძველი არ უნდა ყოფილიყო იმისა, რომ გურჯაანის პოლიციის უფროს სამსახურიდან მხოლოდ ამ ერთ ადამიანშია საქმე, ამ ერთი ადამიანის პოლიციის უფროსის მე მაქვს ხელმძღვანელ პიროვნებაზე საუბარი, რომელიც
არის პასუხისგებელი იმისი, რომ მის გუნდში როგორი ადამიანები იმუშავებენ, არის პასუხისგებელი იმაზე, რომ როგორ გახსნის ის დანაშაულს და როგორ აჩვენებს თვითონ რაიონის მოსახლეობას, რამდენად წარმატებულად მუშაობს გუნდი. რა თქმა უნდა, ამ ადამიანის შეცვლა გამოიწვევს იმ უცოდინარი და არაპროფესიონალი ადამიანების შეცვლას, რომლებიც მუშაობენ დღეს რაიონულ სამართალდამცავ ორგანოში. ბატონ ვალერი, ხელისუფლების ცვლის მიუხედავად სამართალდამცავ სტრუქტურებში ხშირად ამის გამოც პროტესტებს ხოლმე, ხელისუფლების ერთი ნაწილი ამ ფაქტსაც პროტესტებს ხოლმე, რომ დარჩნენ ის პოლიციელები, რომლებიც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დროსაც იყვნენ ამ სამსახურში. ანუ რამე ცვლილება განიცადა ამ ადამიანის მოსვლით? თვითონ აპროტესტებენ იმას, რაც თვითონ უნდა შეცვალონ. ეხლა ვისაბრალებენ იმას, თუ ვიღაცა ნაციონალური ძველი კადრი იყო იგივე გურჯაანის პოლიციის უფროსი, რომელიც მუშაობდა, ხალხს ცემდა, აწამებდა თელავის რაიონში. ეხლა ნებისმიერმა ადამიანმა იცის ის თელავში რასაკეთებდა ნაციონალური მოძრაობის დროს. თქვენ კონკრეტული ფაქტები გაქვთ ამის დამადასტურებელი, თუ ზეპირად აკეთებთ ამ განცხადებას? რასთან დაკავშირებით? რომ ეს ადამიანი აწამებდა. კონკრეტული ფაქტები კი არ არსებობს. ნებისმიერ თელაველს რო გავიდეთ დღესვე, ხვალვე და ვკითხოთ, რასაკეთებდა ის ადამიანი, რასაკეთებდა ზოგადად პოლიცია, არა მარტო ეს პიროვნება, ზოგადად პოლიცია ნაციონალური მოძრაობის დროს, ნებისმიერი ადამიანი გვეტყვის, რომ მათთვის დაკავება და პოლიციაში მიყვანა იყო წამებასთან, შეურაცხყოფასთან და სხვადასხვა ისეთ ზეწოლასთან დაკავშირებული, რა ზეწოლასაც ისინი ვეღარ უძლებდნენ და მიდიოდნენ უკვე უამრავი ადამიანის თვითკვლელობაზე და სიგიჟის ზღვარზე მიდიოდა. ბოლო დროს მომხდარი თელავში საზარელი მკვლელობა, როდესაც პოლიციელმა მოკლა ადამიანი, ეს არის არჩილ მაისურაძის, მოგახსენებთ, ბოჭორიშვილების მიმართ ჩადენილ დანაშაულზე მოგახსენებთ, როდესაც ავტოგასამართი სადგური, როდესაც პოლიციელმა ჩაიდინა ავტოგასამართი, ზეთებს ყიდი და ეს პიროვნება, როდესაც პოლიციელმა მოკლა იმის გამო, რატომ მოსთხოვა ვალი გარდაცვლილმა მას და ამისთვის გამოიყენა ეს შემზარავი დანაშაული. იცით, ეს თუ იქნებოდა ერთხელ დასჩადი, ორჯერ დასჩადი, ამის დანაშაულების ჩადენის მიზეზი და მი სურვილი ადამიანებს აღარ გაუჩნდებოდათ, მაგრამ როცა უყურებს, რომ არხანაშვილი არის დაუსჯელი, როცა უყურებს, რომ არჩილ მაისურაძის მკვლელი არის დაუსჯელი, როცა უყურებენ, რომ უამრავი ადამიანი, რომელმაც ჩაიდინა გაუპატიურება, ქურდობა, ყაჩაღობა, არიან დაუსჯელები, რა თქმა უნდა სურვილი გაუჩნდება იმ ადამიანს, დამნაშავეს, რომ დანაშაული ხელმეორედ ჩაიდინოს და კიდევ ჩაიდინოს ისეთი ფაქტი, რაც ადამიანებს მიაყენებს სიას. აქვე მინდა ბატონ ვალერი, ტელემაყურებლებს მიმართა, რომ თუ თქვენ გსმენია დანაშაულებების იმ ფაქტების შესახებ, რომელზეც არ მოახდინეს სამართალდამცველებმა რეაგირება ან საქმეები სასამართლოში არ განხილვა ისე, როგორ თქვენ თვლით სამართლიანად, შეგიძლიათ ამ ფაქტების შესახებ დაგვირეკოთ აი ამ წუთას პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 23 28 95, და შეგიძლიათ აგრეთვე დააფიქსიროთ თქვენი აზრი იმის შესახებ, მოემატა თუ არა კრიმინალის დონემ საქართველოში, ქვეყნის რეგიონებში და რა თქმა უნდა კახეთში. რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ ვისაუბრეთ სამართალდამცავი ორგანოების უპასუხისგებლობაზე და არაპროფესიონალიზმზე, მაგრამ თავარი მიზეზი რაც არის? თავარი მიზეზი არის ის, რომ სამუშაო ადგილები არ არსებობს რაიონში, არ არსებობს რეგიონში. არ არსებობს იმის განცდა, რომ ადამიანი, რომელიც დილით გაიღვიძებს, ის წავა სამსახურში და ამით ოჯახს არჩენს და რაღაც ვალდებულებებს, კაც რაც ვალდებულებები აქვს აღებული, ამ ვალდებულებებს პირნათლად შეასრულებს. ეს არ არსებობს. რა შეიძლება პოლიტპატიმრების სტატუსით გამოშვებულ რამდენიმე ათას ადამიანს თქვენ არ უკავშირებთ კრიმინალის და სიმფაქტს, და თქვენი პარტიის წევრები შესაძლოა იყვნენ მათ შორის, ხომ, ვინც გამოშვეს? მე ამას ვერ დავადასტურებ, რომ ამ ამინისტრის შედეგად მოხდა ის, რომ დანაშაულის რაღაც დროში ისე ემთხვევა ეს ყველაფერი ერთმანეთს. მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული დანაშაულები არის ამაში, მე საბუტაჟის ნიშნებს ვხედავ, რომ ეს ცენტრი. და ბევრი სწორედ ამ პერიოდში გამოშვებულ ადამიანს უკავშირდება ხოლმე ის დანაშაული, რაზეც საუბარია მასობრივი ინფორმაციის საშუალებაში. იქ პოლიტიკურ პატიმრებს, პოლიტიკური პატიმრების სიას რა თქმა უნდა შეუერთ და ისეთი ადამიანები. იქ საუბარი იყო, რომ ეს სტატუსი მიიღეს იმ ადამიანებმა, რომლებიც რეალურად არ იყვნენ პოლიტპატიმრები, გეთანხმებით ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ამაზე რა თქმა უნდა ხელისუფლებას უნდა აიღო პასუხისგებლობა იმ ხრივ, რომ სამართალდამცავი ორგანოები უნდა ყოფილიყვნენ მობილიზებულები, სამართალდამცავი ორგანოები უნდა ყოფილიყვნენ
ძლიერები რო აღნიშნული დანაშაულები. Და ზარია ეთერში მივესალმები ტელემაყურებელს, გთხოვდა საჩე კითხვა. საღამოში დავიდეთ. ძალიან მოხალული ვარ ახლა ეს გადაცემა მომიდეს. მართალი ფაქტები არ ხარო რა თქმა უნდა, მაგრამ საერთოდ ჯობია ხოლმე რომ ხშირად მოიწვიოთ ამ საკითხზე კონდეთ საუბარი. იმიტომ რომ საქართველოში სამართალი არ არსებობს. სამართალ და თითქოს არ უღვენ სამართალს. ფაქტები ძალიან დიდია, პირადად მე შემეხო, ჩემ ოჯახში შემომიწვიდნენ, გამომათრიეს გარეთ დამაგდეს. იმიტომ რომ ჩიოდი სამართლოთ მომეხსნეს, სასამართლოზე არ დამაწრეს, ნოტარიუსმა დანაშაული ჩაიდინა და ის მაგირად იმათვის მოეკითხათ პასუხი, მე დავსაჯეს ასე თქვა და წელი წადი და ორი თვე ფანჯრიდან დავდიოდით. მე და ჩემი ოდელი შვილიშვილები, მე თვითონ გავხსენი კარები და აღარაინ არ მისულა და არ მოუკითხებია, გამოვაცხადე. თუ მე დანაშაული ჩავიდინე და კარები გავხსენი, რატომ არ მოძალდებია, რატომ არ იცით რა, არაფერი არ გეხებოდა თუ საზოგადოება არ ჩაერთვას და კიდე, იმიტომ რომ ნათლად და უვიცები და თვითონ ჩადიან დანაშაულს და რა უნდა ჩვენს ვის რა უნდა მოთხოვოთ, სამართალი არ არსებობს საერთოდ საქართველოში. თქვენი სახელი და გვარი რომ გითხრათ და იქნებ რეაგირება მოახდინონ ამ შემთხვევაში სამართალდამცველმა სტრუქტურებმა. კარგი, იმადლობა როგორც ჩანს ტელემაყურებელს არსურს სახელის და გვარის დასახელება. რა კომენტარს გააკეთებ ტელემაყურებლის ზართან დაკავშირებით, რომ უსამართლობაა და თვითონ პოლიციელები ჩადიან დანაშაულს? პოლიციელმა დახოცა ბოჭორიშვილები და ერთი ძმა მოკლა, მეორე ძმა დაჭრა და მესამე უბრალოდ რიგითი გამვლელი ადამიანი დაჭრილი იყო ისიც. ამას პოლიციელები ჩადიან. ის პოლიციელები ჩადიან, რომლებსაც დანაშაულის გრძნობა არ გააჩნიათ და არ გააჩნიათ პასუხისგებლობის გრძნობა, რომ აღნიშნული დანაშაული იქნას გამოძიებული და მათ როცა მითითება აქვთ იმაზე, რომ მერე რა არო დანაშაული მოხდება და არ იქნას გამოძიებული, რა თქმა უნდა ისიც ჩაიდეს დანაშაულს და ისიც გააკეთებს ისეთ რაღაცას, რაც არ უნდა გააკეთოს. რატო არ არის ალხანაშვილი დასჭირი, რატო არ არის არჩილ მაისურაძის მკვლელი დასჭირი, ეს ყველაფერი არის როგორ. ეს არის თუ ქვეყანაში არსებობს ნება იმასთან დაკავშირებით, რომ კრიმინალი უნდა იყოს შემცირებული, რა თქმა უნდა იქნება კრიმინალი შემცირებული. რატომ არ უნდა იყოს ნება, ბატონ ვალერი, ხელისუფლებას რატომ არ უნდა უნდოდეს, რომ ქვეყანაში შემცირებული იყოს კრიმინალი? იმიტომ რომ ხელისუფლება არის უუნარო, ხელისუფლებას არ გააჩნია კომპეტენცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ყველაფერი იყოს გამოძიებული და პირველი პირი შინაგან საქმეთა სამინისტროსი არის ის ადამიანი, რომელიც ყოფილ პრემიერ-მინისტრის დაცვის უფროსი იყო. ეხლა მას რო ამის კომპეტენცია არ ექნება. ანუ ნება არ არსებობს ერთია და კომპეტენცია არც ნება არ აქვს და არც კომპეტენცია არ აქვს მას. არაფერი არ გააჩნია იმასთან დაკავშირებით, რომ მას სწორი პრევენციული ღონისძიებები ჩაატაროს კრიმინალის შემცირებასთან დაკავშირებით. ეხლა რაც არ უნდა მალოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ და იძახოს, რომ საინფორმაციო ბლოკი სპეციალურად იწყება იმისთვის, რომ ხალხში გაჩნდეს განცდა, რომ კრიმინალი გაიზარდა. დაუცველები არიან და კრიმინალი გაიზარდა. ფაქტია, რომ ყოველდღიურად რას უყურებთ ჩვენ ტელევიზორში? მოხდა მკვლელობა, მოხდა ყაჩაღობა, მოხდა გაუპატიურება, მოხდა ადამიანის გატაცება. მერე ვიღაც ჩამოხრჩვალი იპოვეს, ვიღაც გადმოხდა ფანჯრიდან, იმიტომ რომ ვალი ვერ გადაიხა და ეს ყველაფერი ერთობლივად არის დანაშაული. ეს ყველაფერი არის ის, რომ მერწმუნეთ ახლა ადამიანს, რომელსაც აქვს იმის განცდა, რომ მას მეორე დღეს მივლენ და მეზობლების თანდასწრებით და გამოასახლებენ იმ ადგილიდან, რა ადგილსაც ის გაიზარდა, ის ყველაფერს გააკეთებს ის ადამიანი, რომ რაღაცნაირად ფულადი სახსრები მოიძიოს, ჩაიგდოს ხელში, რომ აღნიშნული ვალდებულება გაისტუმროს. ამაში მე დამერწმუნეთ, რომ ნამდვილად ესეა. მეორე ფაქტი იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანს, რომელსაც არ აქვს სამუშაო ადგილი, განსაკუთრებით ახალგაზრდებს გულისხმობ, ისინი გამოდიან, არიან უსაქმურად, რასაკეთებენ? სვავენ. მერე უკვე ერთმანეთს წაიკინკლავებიან, მიდის დანაშაული, მიდის მკვლელობა და ხდება ცივი იარაღის გამოყენება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რაზეც მივყევართ უკვე იმ ფაქტთან ადამიანებისა, რომლებიც ჩადიან დანაშაულს, რომლებიც ჩადიან. რაც შეეხება გურჯაანი, იმიტომ რომ ყველაზე მწვავე თქვენ ამ საკითხზე რეაგირებდით, გურჯაანში არსებულ მდგომარეობას აკრიტიკებდით, დიახ.
რა ფაქტებზე შეგიძლიათ განახლოთ ყურადღება? მე გეტყვით ფაქტებთან დაკავშირებით, რომ მოგახსენებთ, რომ მოხდა რამოდენიმე მაღაზიის დაყაჩაღება ერთდროულად, მოხდა ავტო გასამართი, ბენზინ გასამართი სადგურების დაყაჩაღება ერთდროულად, მოხდა უამრავი მკვლელობა და რაც თავარია და რაც ყველაზე სამწუხაროა, ხდება არასრულწლოვნების მიერ ჩადენილი დანაშაულობა. მე მაქვს სტატისტიკა, რომელიც თქვენ წარმოადგენთ, ძალიან მოკლედ მინდა გავაცნო ტელემაყურებლებს. 2015 წელი 20 მარტი გურჯაანში 25 წლის მამაკაცი მოკლეს, 6 მარტი გურჯაანში ორი მაღაზია გაძარცვეს, 5 თებერვალი გურჯაანის სასამართლოდან პატიმარი გაიპარა, 13 იანვარი სოფელ კალაუში 94 წლის მოხუცი დააყაჩაღეს, 5 იანვარი მაღაზიის დაცვის გამო სოფელ გურჯაანში 18 წლის ახალგაზრდა დაჭრეს, 5 იანვარი სოფელ შაშიანში ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე 37 წლის მამაკაცმა ერთი ადამიანი მოკლა, ორი დაჭრა, 21 იანვარი შინაგან საქმეთა სამინისტრომ გურჯაანში ნარკოდანაშაულის ბრალდებით ერთი პირი დააკავა, 2014 წელი 30 დეკემბერი სოფელ ველისციხეში მაღაზია გაძარცვეს, 12 ნოემბერი გურჯაანში 12 წლის არასრულწლოვანი გააუპატიურეს, ნოემბერში 5000 ლარი იქნა მოპარული გადალი ლიბერტი ბანკიდან, 18 ოქტომბერს დარჩეთში ქმარმაცოლი მოკლა, 21 ოქტომბერს 22 წლის მამაკაცმა პატრულ ინსპექტორი გაუპატიურებასა და შანტაჟში დაადანაშაულა, 2 სექტემბერი 7 წლამდე გოგონას მიმართ გარყვნილი ქმედების გამო 50 წლის მამაკაცი დააკავეს. მე დაგეთახმებით, საკმაოდ მძიმე სტატისტიკაა, მაგრამ ჩვენ ამ საკითხებთან დაკავშირებით, როგორც გადაცემის დასაწყისში ვთქვი, დავკავშირდი შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურს, ქალბატონ შორენა ჯახუას, რომელმაც გითხრა, რომ აი ამ 13 დანაშაულიდან 8 გახსნილია და ეს მიუთითებს თუ არა იმაზე, რომ სამართალდამცველი სტრუქტურები კარგად მუშაობენ? არავითარ შემთხვევაში არ მიუთითებს ამას, მერწმუნეთ. რატომ არ მიუთითებს? დანაშაულსაც მოგახსენებთ, გურჯაანში ჩადენილი, როდესაც საპატრულო პოლიციის მანქანა სტოპი ესროლეს ქალაქ გურჯაანში, როდესაც ეს იმ დღისით მოხდა, რა დღესაც ჩვენ ბრიფინგი გავმართეთ. ეხლა რატო არ მიუთითებს? ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? ვსაუბრობთ იმაზე, რომ დანაშაული აუცილებლად ჩადენილი უნდა იქნეს და შემდგომ უნდა იყოს გამოძიებული, თუ ჩვენ ვსაუბრობთ უნაროა სამართალდამცავი იმაზე, რომ რა თქმა უნდა უნაროა, რომ პრევენციულ ღონისძიებებს არ ატარებს, რომ დანაშაული არ იქნეს ჩადენილი. და არ არის უნარო გახსნასთან დაკავშირებით ამას ამბობთ? 13-დან 8 გახსნილია. ჯერ აქ არის კითხვის ნიშნები, გახსნილია თუ არ არის გახსნილი და როგორც ასეთი ოფიციალური ინფორმაცია მოგვაწოდა შინაგან საქმეთა სამინისტრო. როგორც ხდება ხოლმე დანაშაულის გახსნასთან დაკავშირებით, რომ ვიღაცას ვიღაცის გამო პასუხისგებლობას აკიდებენ ხოლმე, ოღონდ რო დანაშაული იყოს გახსნილი და ზედმეტად არ ეწეროთ გაუხსნელი საქმე სამართალდამცავ ორგანოებს, და მეორეც ერთი 13-დან 8 რო არის გახსნილი, ეს იმას ნიშნავს, რომ დანაშაულის 40% არის გაუხსნელი ხო მომხდარი დანაშაულების, და ეს არ არის მთლიანი სრული ჩამონათვალი, რა დანაშაულები მოხდა გურჯაანში. თქვენი ბრიფინგიდან მაქვს ეს მონაცემები, რომელიც გაახმარანეს. ეს არ არის სრული ჩამონათვალი, ეს არის განსაკუთრებული დანაშაულები, რაც ჩადენილი არის, თორე დანაშაული ყოველდღიურად ხდება და ეს ისედაც მოხდება, ამას წინ ვერავინ ვერ წავა. და ეს სტატისტიკა 13-ზე მეტია ამას ამბობთ? რა თქმა უნდა, ეს 13-ზე მეტია გაცილებით. 4-ჯერ და 5-ჯერ მეტია. ისე, მაგრამ საკმარისი უნდა ყოფილიყო თუნდაც ის ერთი ფაქტი, რომელი ფაქტიც მოხდა გურჯაანში იანვრის თვეში, რომ პატიმარი გაიქცათ ციხიდან სამართალდამცავ ორგანოებს და არაერთხელ თან გაიქცათ, შემდგომ მეორედ გაიქცათ და მერე ის აჭარის პოლიცია მთელი საქართველოს იმ პატიმარს ეძებდა. ეხლა სირცხვილია ხო, როდესაც ქვია პოლიციის უფროსი გეოს იმის პასუხისგებლობა და თავმოყარეობა, რომ შენა თქვა, რომ აი მე არ შემიძლია, ვერ მართავ და უნდა წავიდე. რატო, რისთვის გადავიდა ახლა? თუ ალბათ კიდე დააწინაურებენ ამ ადამიანს და გადაიყვანენ. გიორგი კატაშვილზე საუბრობ, თქვენი ბრიფინგზე მისი თანამდებობიდან გადაყენებაც მოითხოვეთ, რატომ, რა შეიცვლება თუ კატაშვილი არ იქნება ამ თანამდებობაზე? ერთი ადამიანი შეცვლის კლიმატს კრიმინოგენურ ვითარებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, რაიონში უნდა მუშაობდეს ისეთი ადამიანი, რომელიც არის რაიონის მკვიდრი და მან კარგად იცის რაიონის ტკივილი და ის გაზრდილი არის რაიონში, დაბადებული არის რაიონში და ის ცხოვრობს რაიონში, იმიტომ რომ მასზე უკეთ არავის არ ეცოდინება, ვინ რა არის და ვინ რას წარმოადგენს და კონკრეტულად პრევენციულ ღონისძიებების გატარება. აუცილებლად გურჯაანელი უნდა იყოს, ამას ამბობ. თელავში თელაველი უნდა იყოს და გურჯაანში გურჯაანელი უნდა იყოს ყოველთვის იმ მართვე თანამდებობაზე, რომელსაც ჰქვია პირველი პირი სამართალდამცავი ორგანოების, იმიტომ რომ მან ყველაზე უკეთ უნდა იცოდეს და ყველაზე დიდი პასუხისგებლობა უნდა ქონდეს, ვინ ცხოვრობს რაიონში და რას აკეთებს ის. ეხლა ის ადამიანი ჯერ იყო თელავში, მერე იყო გურჯაანში,
ჯერ მაქვს ლოგიკური შეკითხვა, რატო გადავიდა თელავიდან გურჯაანში რის დამსახურების გამო? ანუ რაზე მიანიშნებთ, რამე პრობლემა ქონდა მას თელავში მუშაობის? რა თქმა უნდა, უკვე პრობლემა ქონდა. რა თქმა უნდა, მას უკვე გაუხსნელად ქონდა არჩილ მაისურაძის მკვლელობა. დიახ. ეს პრობლემა არ არის? ამის გამო გადაიყვანეს გურჯაანში ამის ამბოს? კი, როდესაც ქალაქის ცენტრში ხდება უამრავი კამერის წინაშე, უამრავი ადამიანების წინაშე ჩადენილი დანაშაული და ეს ადამიანი დღესაც არ არის დაკავებული, ეს ადამიანი იქნა პირდაპირ გადაყვანილი გურჯაანის რაიონის პოლიციაში და იქაც უამრავი დანაშაული აქვს დაწერილი ისეთი, რომელიც არ არის გახსნილი, ხო? 40% დანაშაულების და როცა ჩადენილი დანაშაულის 40% და თუნდაც 30% არის გაუხსნელი, ეს მიუთითებს სამართალდამცავი ორგანოების არაპროფესიონალიზმზე და უნარობაზე. თქვენს განცხადებაში აგრეთვე და დღესაც ისაუბრეთ კრაწაშვილის და პრემიერ-მინისტრის სიმამრის თამაზაშვილის ნათესაურ კავშირზე. რამდენად პრობლემატურია ნეპოტიზმის პრობლემა ზოგადად გურჯაანში, არა მხოლოდ სამართალდამცავ სტრუქტურებში? ეხლა მე ამასთან და კახეთთან მიმართებაში მუდმივად თამაზაშვილთან დასუსტებდა ხოლმე ეს პრობლემა. არა მარტო გურჯაანთან დაკავშირებით, არამედ თელავის რაიონთან დაკავშირებით, იგივე ტენდერების თემასთან დაკავშირებით თელავში და გურჯაანში განსაკუთრებით და ლაგოდეხს გეცოდინებათ ეს ცნობილი ფრაზა, ჩემი ცოლის დაქალების შენობას რომ ეძახიან უკვე ლაგოდეხის შენობას, სადაც ნათესავებით აღარ დაკმაყოფილი და ბატონი ჯამბურია და ცოლის დაქალებიც კი მიიყვანა გამგეობის შენობაში, ხო? ახლა გურჯაანში და ზოგადად რაიონებში რა ხდება? ადამიანები გადიან ტესტირებას, იღებენ მაღალ ქულებს და მე ხდება ისეთი ადამიანების დანიშნა აღნიშნულ თანამდებობაზე, რომლებმაც იმაზე დაბალი ქულები მიიღეს. და რატო? იმიტომ რომ გასაუბრება, როდესაც არის უკვე მეორე ეტაპი, აქ უკვე წარმოადგენენ გასაუბრებაში, გასაუბრების კომისიაში ცხედან ისეთი ადამიანები, რომლებიც წარმოადგენენ ხელისუფლებას. და იმ ადამიანებს პირდაპირ აქვს სია ჩამოწერილი, რომელი ადამიანი უნდა გავიდეს და რომელი ადამიანი გასაუბრებაზე არ უნდა მოეწონოთ. ეხლა მაგალითის რო ავიღოთ, თქვენ თუ ხართ ხელისუფლების წარმომადგენელი და მე ვარ ოპოზიციონერი, თუ შევალთ გასაუბრებაზე მე და თქვენ და თქვენ გაქვთ დაბალი ქულა აღებული და მე მაღალი ქულა, რა თქმა უნდა თქვენ დაგიჭერთ გასაუბრებაზე ხარს აღნიშნული კომისია და ჩემზე იტყვის. იმიტომ რომ მე თქვენიანი ვიქნები, ასე ვთქვა. რა თქმა უნდა და ესე იქნება. ეს არ ეყოთ კიდევ და რა მოხდა გურჯაანში? გურჯაანში მოხდა ის, რომ IP-ების რაოდენობა არაკომერციული იურიდიული პირების, არამარტო გურჯაანში, არამედ ყველა რეგიონში, რაიონში მოხდა ის, რომ არაკომერციული იურიდიული პირების რაოდენობა გაზარდეს. და რატომ გაზარდეს? იმიტომ რომ კანონმდებლობით არის შეზღუდული, როდესაც ადამიანების თვითონ კანონმდებლობით არის განსაზღვრული, რომ რამდენი ადამიანი უნდა მუშაობდეს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში, ამას კანონი არეგულირებს. დიახ. IP-ები გაზარდეს ხელოვნურად, სადაც ბიუჯეტი მოარგეს და ადგილობრივი ბიუჯეტის 50%-ზე მეტი სწორედ IP-ების ხელფასებზე არის გაწერილი და იქიდან უკვე იმას, რადგან არ რეგულირდება, იქ ინიშნებიან ადამიანები და თავისი ნათესავების, სიდედრების, მამრები, ყველანი ის, ვინც უნდა დაინიშნოს, წაიყვანეს და დანიშნოს IP-ებში. ეხლა აქ ნეპოტიზმის ფაქტი კი არ არის. აქ არის უკვე სერიოზულ დანაშაულთან აკვეთ ჩვენ საუბარი, იმიტომ რომ ბიუჯეტი არ არის არავის კანტორა, მათ შორის არც ქართული ოცნების კანტორა და მას როგორც უნდა ისე არ უნდა განკარგავდეს ადგილობრივი ხელისუფლება. ბიუჯეტი არის ჩემი, თქვენი და ყველა თვითონ მაცხოვრებლის მიერ გადახდილი ადამიანისგან გადახდილი თანხები, რომელიც უნდა განიკარგოს, იმიტომ რომ მოხმარდეს სოციალურად დაუცველ ადამიანებს. მე მინდა ამ თემებზე მოგვიანებით ვრცლად ვისაუბრო, თუმცა მანამდე მინდა კრიმინოგენურ ვითარებას დაუბრუნდეთ, გაუარეს და თუ არა კრიმინოგენური ვითარება საქართველოში და ქვეყნის რეგიონებში. ამ კითხვით დღეს ჩვენ თელავის მოსახლეობას მივმართეთ და თუ როგორი იყო გამოკითხვის შედეგები, ყველა ერთად პირდაპირ ეთერში ვნახავთ. და რაც მე ტელევიზიას უყურებ, მე მგონია გამოვიტანე დასკვნა, რომ მოემატა კრიმინალი. და თქვენი აზრით რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? მაგის მიზეზი იქნება, მე მგონია უნდა დაიწყოს ზევიდან. თევზი თავიდან ფუჭდებაო, იყვიან ხოლმე და იმათ კი არ უნდა მიყვდნენ, სავისაც პატარა ბიზნესები აქვს და ძლის პურს ჭამენ. ფიქრობ მოემატა კი. ანუ უფრო თავისუფალი გახდა. ყველაფერი ასე ვთქვათ, ანუ არ არის დაცული, იმიტომ რომ ამდენს ვერ გაბედავდნენ ნამდვილად, რომ ამდენი კრიმინალი და ის ხდებოდეს კვლელობა. მოიმატა რა თქმა უნდა. ახალი ხელისუფლების მეტი არაფერს არ ვიტყვი. კი.
არ არის სამართლიანობა და არ იჭერენ სამართლიანად ხალხს. თითქოს უფრო მომატებულია. ამიტომ შიში აქ რაღაც სიტყვაზე ეგრეთ წოდებული ჯიბის ქურდების რაღაც ეს მე ვერთად ამეფოს პირადად არ გქონდა ფაქტის ჯიბის ქურჩებს უხებინო. თითქოს რაღაც არის, მაგრამ ისე არ უფრო მე ფიქრობ რომ უფრო პანიკას თესავენ ალბათ. მიზეზი არის ის რომ უფრო როგორ თქვა რომ რაღაც ესე ვთქვათ ეს პოლიციის იმასაც ხედავ რაღაც ლოიალობა ხდება რაღაც კონკრეტულ დანაშაულებთან. ხელისუფლება ალბათ სახელმწიფოს ცუდად მუშაობს. მე ხა საინფორმაციოს რაღაცას არ უყურებ, მაგრამ როგორც ამობენ, ანუ ისე აღარ არის როგორც ადრე იყო და შედარებით მაინც მე მგონი მოიმატა რა. მიზეზი მე უფრო ანუ პოლიციის მიზეზი უფრო არ მგონია ისე რა მე მგონი მუშაობენ და უფრო ხალხის ცნობიერებაში გონიათ რომ უფრო სხვანაირი სიტუაცია და უფრო მარტივად გააკეთე მე რაღაცას არ უნდა გააკეთო. ყოველ დღე რაღაც რაღაცები ხდება და რა ვიცი, მე მგონი მოიმატა. მიზეზი გაჭირებული ცხოვრება. სხვა მიზეზი რა უნდა, ამაზე გაჭირებული ხალხია. თავრობა არ ამუშავებს კარგად და იმიტომ. ხახში რომ ქმარი ჩოლს მოკლას მაგათ და თავრობის ბრალია. რა ვიცი, როგორც იყო ესეა მე მგონი არაფერი არ შეცვლა. მაშასი ამ გამოკითხვის შემდეგ ჩვენ პირდაპირ ეთერში ბრუნდებით და ბატონო ვალერი საინტერესო იქნება თქვენი კომენტარი მოვისმინოთ იმასთან დაკავშირებით რაც ნახეთ შედეგი. ჩვენ რასაც უსმინეთ ახლა მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის აზრს ეს არის რომ კრიმინოგენური ვითარება რაიონში, რეგიონში არის გაზრდილი და მთლიანად საქართველოში არის გაზრდილი. ახლა ის მიზეზები რა მიზეზსაც მოსახლეობა ამბობს ფაქტიურად ემთხვევა იმ მიზეზებს რა მიზეზებიც მე ჩამოვაყალიბე. პოლიციის ლოიალურობაზე იყო საუბარი და იმაზეც რომ შეიძლება იყოს მენტალური პრობლემაც პრობლემა ადამიანის ცნობიერებაშიც. ცნობიერებაში და თქვალი პანიკის დათესვაზეც იყო საუბარი ხელოვნურად. პანიკის დათესვაზე კი არ იყო საუბარი მე გეტყვით. დანაშაულის ჩადენის ფაქტებმა მოიმატა. რეალურად დანაშაული არის ყოველდღიურად ისეთი დანაშაულები რომელიც არის განსაკუთრებით საშიში დანაშაულები და განსაკუთრებული სიმძიმის დანაშაულები ეს დანაშაულები ზოგადად ხდებოდა წინა ხელისუფლების დროსაც რა თქმა უნდა და ხდებოდა შეიძლება უფრო მეტი დოზით მაგრამ ამაზე ვერც მედია საუბრობდა და არც მედიას ჰქონდა ამაზე საუბრის საშუალება და არც ადამიანებს არ ჰქონდათ. ბატონო ვალერი, ტელემაყურებელს მოუსმინო და შემდეგ გავნაგრძოთ საუბარი ამ თემაზე. მოგესალმებით და გისმენთ გთხოვდასო შეკითხვა. სამამუშიდობის. იქით რა თქვენს თემასთან მაქვს ესეთი კითხვა. აი დანაშაულების შემდეგ რო თავისუფლდებიან ან შეწყალების მიზეზად აი ის ხალხი თვალყურის ქვეშ არის თუ არა საინტერესოა რამეერად მე ან რამე პასუხისგებლობას აგებს იმათ ან დასაქმებაზე ან რაზე მე გიტყვით რატო 94 წელში ხო ასე მე განხურდეს მაშინ ისინი იყვნენ ბავშვები და არაფერი მიღონია არაფერი არ გამიკეთებია და იმის შემდეგ ისინი სხვა რამეზე ჩასვეს აი ეს დაჯერილები მე გამოუშვეს ეხლა თუ რა მოწყალებაში რა და აი ხო ხედავ ისინი დასეირნობენ თელავში და ცოტა არ მომწობა და ასეთ შემთხვევაში ვახდება რაღაც თალყურს აგევნებთ თუ როგორ არის თუ მიშვებულები არიან მაგები დიდი მადლობა შეკითხვისთვის ბატონო ვალერი. კი ბატონო, მოახსენებ ქალბატონს იმასთან დაკავშირებით, რომ როდესაც ადამიანს შეეხება შეწყალება და ამინისტია და ის პატიმრობიდან არის განთავისუფლებული, რა თქმა უნდა, მას არანაირი ზედმეტი კონტროლი და ზედმეტი მექანიზმი აღარ იცავს იმ ადამიანს იმისგან, რომ მან აღნიშნულ რაღაც დანაშაული აღარ ჩაიდინოს, იმიტომ რომ ის ფაქტიურად არის გამოშვებული და როგორც სრულფასოვანი ადამიანი, მან უნდა იცხოვროს ისე. ეს არის იგივე ფაქტი, რაზეც ქალბატონი საუბრობს, რომ როდესაც მოხდა პოლიტპატიმრების განთავისუფლება ამინისტიის შედეგად, იქ რა თქმა უნდა სიაში იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც არ უნდა ყოფილიყვნენ და რომლებიც რო ვთქვათ, ბრჭყალებში შემთხვევით მოხვდნენ ამ სიაში. საინტერესოა რამდენად შემთხვევით. ხო, საინტერესოა რამდენად შემთხვევით, მაგრამ ზოგადად შემთხვევით მოხვდნენ, როგორც თვითონ გონიათ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ რა არის, იცით?
ეს რო შეზღუდვა არსებობდეს, რა თქმა უნდა არ უნდა არსებობდეს, ამინისტი არის ის რო ადამიანმა ჩვეულებრივ უნდა გააგრძელოს მუშაობა. პოლიტპატიმრები, რომლებიც გამოუშვეს დღეს, დღეს კი არა, ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო პოლიტპატიმრის სტატუსი. ამასთან დაკავშირებითაც მაინტერესებს. მართლაც ამდენი პოლიტპატიმარი იყო საქართველოს? უამრავი პოლიტპატიმარი იყო და უამრავი ადამიანი გაუბედურა ნაციონალურმა მოძრაობამ. იმ რაოდენობით ყოველ შემთხვევაში რამდენიც გამოუშვეს. შეიძლება უფრო მეტიც იყო. მე ყველა პოლიტპატიმარი იყო, მაშინ კრიმინალის დონემ რატომ აიწია? მაგრამ რეალურად მოხდა, რომ რამოდენიმე ათეული და ასეული პოლიტპატიმარი დღესაც ციხეში ზის და ისეთი ადამიანები გამოვიდნენ ციხიდან, რომლებიც არ უნდა გამოსულიყვნენ. ესეც დღევანდელი ხელისუფლების შეცდომაა, ამაზეც დღევანდელი ხელისუფლება პასუხისგებელი და ამას ეს ყველაფერი ხდება იმიტომ, რომ პოლიტპატიმრები, რომლებიც პოლიტპატიმრის სტატუსით გამოვიდნენ, მათ ნასამართლობა დღესაც არ აქვთ მოხსნილი. და ისინი, როდესაც მიდიან, რომ სადმე სამსახური უნდა დაიწყონ, იმათ პასუხს არავინ არ სცემს. და უნებრო შენ ნასამართლეობა გაქვს. ახლა რამდენიც არ უნდა იძახოს იმან, რომ მე პოლიტმატიმარი ვარ და დაზარალებული ვარ, რომ არავინ არ უსმენს, არც კერძო სტრუქტურა არ უსმენს, არც სახელმწიფო სამსახური არ უსმენს. არც ხელისუფლება არ უსმენს, რომელმაც რეალურად მიანიჭა პოლიტიკური სტატუსი და რომელმაც გამოიყვანა გარეთ საპატიმროდან. უბრალოდ პიარისთვის მერწმუნეთ დღემდე. იმისთვის, რომ ნაციონალურ მოძრაობას ამდენი პოლიტმატიმარი ხავდა? პიარისთვის, რომ ნება სჭირდებოდა პიარისთვის, რომ გამოეშვა, თორე რეალურად პოლიტპატიმრები იყვნენ. ადამიანი როცა უშვებდა პოლიტპატიმრის სტატუსს ანიჭებ და გამოუშვი ის ადამიანი და არ უხსნი იმას იმას ნასამართლეობას და იმ ადამიანების ისევ სასამართლოში ყავს ის ადამიანები, რომლებიც ისინი უკანონოდ ჩასვეს ციხეში და მერე უკვე შენ პოლიტპატიმრის სტატუსი მიანიჭე და იმ ადამიანს უხდი მადლობას უზენაის სასამართლოს თავმჯდომარის გულის ხომ, რომელმა ადამიანმაც ამდენი პოლიტპატიმარი ჩასვა ციხეში, რომელი ადამიანის უშუალო ჩარევითაც მოხდა ამდენი ადამიანის განადგურება და შენ დღევანდელი ხელისუფლება გამოდიხარ და უხდი მადლობას გაწეული სამუშაოსთვის. ჩვენ უბრალოდ ადამიანები უყურებთ ფარს და უყურებთ ცირკს იმასთან დაკავშირებით. კარგი, მოდით ეს თემა რომ ამოვწუროთ, მე მინდა თქვენი რეკომენდაციები მოვისმინოთ. თქვენ ძალიან ბევრჯერ გააკეთეთ განცხადება დღესაც იმის შესახებ, რომ უნაროა ხელისუფლება და უნარონი არიან სამართალდამცველი სტრუქტურების წარმომადგენლები, განსაკუთრებით გუჯანზე იყო საუბარი პრევენციული ღონისძიებების გატარების დროს. თქვენ პირადად რას შესთავაზებდით მას, რა ღონისძიებების გატარებას რა უნდა გააკეთდეს? აუცილებლად უნდა მოხდეს კადრების პოლიტიკის შერჩევა ისე, რო პრიორიტეტი უნდა მიენიჭოს არა ნათესაურ კავშირებს, არამედ პროფესიონალებს. ეს არის პირველი და რა თემაზეც ვერავინ ვერ იდავებს, როგორ უნდა ინიშნებოდეს სამართალდამცველ ორგანოს წარმომადგენელი. და მეორე, მას უნდა ქონდეს გამოცდილება, უნდა ქონდეს გარკვეული სტაჟი იმასთან დაკავშირებით, რასაც ჩასვლის ხელისუფლება რეკომენდაციად, რომ უამრავ მისი მუშაობის პერიოდში რამდენი დანაშაულია გახსნილი, რამდენი დანაშაულია მომხდარი საერთოდ და რას აკეთებდა ეს ადამიანი ზოგადად სამართალდამცავი მუშაობის მხრივ. და ისე არ უნდა მოხდეს, რომ ვიღაცამ ვიღაცას დაურეკოს და სთხოვოს, რომ აი ჩემი შვილი დანიშნე პოლიციის უფროსად და მანაც თავი დაუქნიოს და უთხრას, რომ პოლიციის უფროსად იქნება დანიშნული. კარგი, ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი ბოლოსკენ მიდის. მე მინდა სხვა თემებსაც შევეხოთ და მინდა ზოგადად შევაფასოთ კახეთის რეგიონში არსებული სოციალურ-პოლიტიკურ-ეკონომიკური მდგომარეობა, რამდენად სწორად ხდება ბიუჯეტიდან თანხების ხარჯვა და იზიარებთ თუ არა სხვა ოპოზიციის წარმომადგენლების შეფასებებს იმასთან დაკავშირებით, რომ გვაქვს უძრაობის ხანა, მაგალითად როგორც ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენელი ხშირად ამბობს ხოლმე ჩვენ სტუდიაში, ბატონ ნიკოლოზ ვარდოშვილი. რას აკეთებს ხელისუფლება რეალურად რეგიონში? რეალურად ხელისუფლება რეგიონში, ადგილობრივი თვითმმართველობის ხელისუფლება დაკავებულია ერთადერთი რამით: როგორ იშოვოს ფული, როგორ იყიდოს ახალი ჯიპები, როგორ იყიდოს ახალი ავეჯი, როგორ მოიწყოს პირადი ცხოვრება, როგორ დაფაროს საბანკო დავალიანებები და როგორ ჩაატაროს ტესტირებები ისე, რომ თავისი ოჯახის წევრები, თავისი ნათესავები და თავისი მეგობრები დაასაქმოს. დღევანდელი ხელისუფლება დაკავებული არის იმით, რომ გამართოს ტენდერები და ტენდერებში მონაწილეობა მიაღებინოს, მათ შორის პირდაპირი შესყიდვის წესით, ისეთ ადამიანებს, საიდანაც ასე ვთქვათ, ატკატი იქნება მიტანილი მათთან და იქ არ იქნება გაკონტროლებული არც ფასები, არც შესყიდვის პირობები და არც ვალდებულებები. დღევანდელი ხელისუფლება არის დაკავებული იმით, რომ პასუხისგებლობის გრძნობა აირიდოს იქიდან. მე მერწმუნეთ, რომ არც ერთმა ადგილობრივმა ხელისუფლებამ არ იცის დღეს, როგორ მიდის სოფლის
მეურნეობის სამუშაოები, რასაკეთებენ სოფლის მეურნეობის სამუშაოების კუთხით, როგორ რიგდება ვაუჩერები, რიგდება თუ არ რიგდება, ნახდება თუ არ ნახდება ეს ვაუჩერები, ეს არაინტერესებს ადგილობრივ ხელისუფლებას, რაც მართლა უნდა აინტერესებდეს ადგილობრივ ხელისუფლებას და რაც პირდაპირ და პირველი პრიორიტეტი უნდა იყოს. რაც უნდა აინტერესებდეს ადგილობრივ ხელისუფლებას, უნდა იყოს ის, რომ მან გარემო უნდა შექმნას ბიზნესმენისთვის ისეთი, რომ და უნდა სთხოვოს ბიზნესმენს, უნდა გააკეთოს რაღაცა ისე, რომ ცენტრალურ ხელისუფლებას მიაწოდოს სწორი ინფორმაცია, რომ თითოეულ რაიონში ერთი საწარმო მაინც შეიქმნას, გადამამუშავებელი ხილის, სადაც ადამიანები იქნებიან დასაქმებული, ის ახალგაზრდები იქნებიან დასაქმებული, რომელიც უსაქმურად დადიან დღეს ქუჩებში, შემდეგ სვავენ, შემდეგ დანაშაულს ჩადიან და იმ ადამიანებს ექნებათ კონკრეტული დავალება მიცემული და მერწმუნეთ უამრავ ახალგაზრდას გაუხარდება ის და არავის არ აქვს იმის განცდა, რომ ოღონდ სამსახური არ იყოს და მე ქუჩაში ვიდგევ, არავის არ აქვს მაგის სურვილი. ყველას უნდა რა, ყველას უნდა დასაქმება, ყველას უნდა ოჯახის რჩენა, ყველას უნდა ოჯახის შექმნა და ყველას უნდა ისე, რომ გააკეთოს ყველაფერი იმ მიმართულებით, რომ თავისი ოჯახის კეთილდღეობა და სანანია ძვირფას ტელემაყურებლებო და ბატონო ვალერი, რომ მოწინააღმდეგე მხარის არგუმენტებს ვერ ვისმენთ, მე კიდევ ერთხელ მინდა ჩვენი ტელემაყურებლების გასაგონად ვთქვა, რომ დღეს გადაცემაში მონაწილეობის მისაღება დავადგეთ კოალიცია ქართული ოცნების და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, თუმცა მათ გადაცემაში მონაწილეობაზე უარი განაცხადეს. არა მარტო არგუმენტებს ვერ ვისმენთ, ახლა ჩვენ გამოკითხვაც ვნახეთ, ჩემი არგუმენტებიც ვნახეთ, მათ უბრალოდ არგუმენტები არ გააჩნიათ, საპასუხო არგუმენტები, რომ ამაზე პასუხი გაგვცენ და მე კი არ გამცირ მოსახლეობას გასცინა იმ ადამიანებს, რომლებსაც ძალით აარჩევინეს თავისი თავი. კარგი, ბატონო ვალერი, და ბოლო კითხვა, 21 მარტის აქცია, რომელიც ნაციონალურ მოძრაობამ ჩაატარა და დაანონსა აქციები რეგიონებში კორუფციის გამოსავლენად, თუ აპირებთ თანამშრომლობას ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან ამ საკითხებთან დაკავშირებით და რამდენად სწორია თქვენი აზრით მათი მოთხოვნები მთავრობის გადადგომასთან დაკავშირებით? მე ამას მოკლედ მოგახსენებთ ახლა, რომ დღევანდელ ხელისუფლებას რაიმე უნარი რო გააჩნდეს და საერთოდ ხელისუფლება ერქვას, ნაციონალური მოძრაობა აქციას არ უნდა ატარებდეს და ვერ უნდა ბედავდეს აქციის ჩატარებას. რატომ აქციის ჩატარების უფლება პოლიტიკურ პარტიას არ აქვს? ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები არიან დამნაშავეების, მათი ადგილი არის ციხეში, მე გულისხმობ იმ ადამიანებს, რომლებიც არიან ლიდერები და რომლებიც მოუწოდებენ ადამიანებს აქციის გამართვაზე და მე მიხარია ის, რომ როგორც ჩატარდა 21 მარტი, ეს არის სუნთლიანად ნაციონალური მოძრაობა, იქ მარტივად დასათვლელი ადამიანების რაოდენობა იყო და დაინახა დღევანდელმა მოსახლეობამ რამდენი ადამიანი. რა თქმა უნდა, თქვენ უფრო მეტ ადამიანს გამოიყვანდით აქციაზე ბურჟანაძის პარტიას? ჩვენ ნებათ სურვილი არ აქვს, რომ ქუჩის მეშვეობით გადაწყდეს ხელისუფლების შეცვლა. ეს რა თქმა უნდა ჯერჯერობით არ არსებობს, მაგრამ მოგახსენებთ, თქვენ თვალყურს ადევნებდით საპრეზიდენტო არჩევნებს, როდესაც ქალბატონი ნინო იყო თელავში ჩამოგზავნებული, მას გაცილებით მეტი ადამიანი შეხვდა, ვიდრე ნაციონალური მოძრაობის აქციაზე იდგა თბილისში. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო ერთიანი დემოკრატიული მოძრაობის, იგივე ნინო ბურჯანაძის პარტიის კახეთის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი ვალერი შოშიაშვილი. დიდი მადლობა ბატონო ვალერი გადაცემაში მონაწილეობისთვის. გემშვიდობებით. კარგი მშვიდობებით თქვენ ძვირფასო ტელემაყურებლებო. რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმრები არიან პატარა მორაგბეები, ასე რომ დაგველოდეთ და მათი წვრთნელები.